Zorlaşınız da arayın. Alo Şadi. Çünkü o birdaper eterci var, zorla dame takma bir amkul katram deni adam yani sarse bab simte ni interesi da kat atse ba zok sporti atse zok talen uvarsın hadi roba ay zok ki moguza uro bit xorop soret asetiye çoğu intikam endeli stumari kan endeli moguza uro jan Béliveau romamız kat at çoğutam sopliyo da dedem ize pekhit şemoyaros mis marşru ki sakartuelo da imedis dili studiyat mı? Georgi akledi yani akmış tarafı kartueli mekzuri da gzam kredi. Çoğu stumrep studiyaşı velodebi. Dilan Şvidobis. Dilan Şvidobis. Bonjour. Bonjour. Ასანდა მივასალმოთ ჩვენ სტუმარს. აი, ქართული ცუკა. ქართული ცუკა რამდენიმე სიტყვა მეგონი იცის ჩვენმა სტუმარმა. დიდი მადლობა. სტუდიაში მობრძანებისთვის, დიდი მადლობა. დიდი მადლობა შვიდობის. ჩვენთანაც შემოიარეთ გზად. გზად შემოვიარეთ. Bonjour. და პირველი შეკითხვა ბუნებრივია იქნება. მე ვიცი რომ 7 წლის წინ დაიწყო ჩვენმა სტუმარმა მოგზაურობა, მაგრამ საიდან გაჩნდა იდეა? Okay, first it was after a midlife crisis, huge midlife. I had a strong need to change my life. So the idea came in my mind. I couldn't stop the idea and I go and. Şimdi tıslısın ormuzda kötü tıslısın kalktıyor. Çoğu bir şua kuşilam. İyi diyor. Daha pek değil. Mesela rameli sözcüğünü de kadar çok bir rahatsa onda şemiz var. Rahatsa çoğu bir şua gülme. Rahat dama fikri ayam zaten seriyozula tam temazı da kadar çok bir seriyozula şemiz var. Şemiz çoğu bir şemiz kabul diyor robada. So I didn't tell my family for 8 months secret. Ati tuğ arve umne budi ocak suamış işte kepo malau diyor. Ter o kadar reaksiyon konda şimdi kocak. The last month, just before to go, it was a morning breakfast. I was nervous, and I see my wife. I go. She said, "Oh, are you serious?" All the And after all, she said, "Go. I will be with you." And she said, "Do this for peace." თავიდან იყო საუბარი რომ წამოყვებიო, მაგრამ რა თქმა უნდა მას მარტო უნდა შემოიულოს და ეს ასე ვთქვათ, მოგზაურობა მარტოს უნდა განეხორციელებინა და მაშინ მეუღლე მურჩია რომ მოდი ეს ყველაფერიო გააკეთეო მშვიდობის და ბავშვების ეგიდითო. And why? Because there is a UNESCO decade about 10 years, so it's a coincidence I'm dedicating my work for this decade for non-violence for children. 2000-დან 2010 წლამდე UNESCO-ს გამოცხადებული აქვს ბავშვებისა და მშვიდობის ასე ვთქვათ დეკადა, ასე ვთქვათ რაღაც ამ საუკუნეში და შესაბამისად რაღაცნაირი დამთხევაც განახორციელეს და სწორედ მაგვიმართულებით დაამთხვია მოკლედ UNESCO-ს იდეას თავისი იდეა. ჩვენ გვაქვს არაჩოლერ ფოტოები, მე შენ შეგიძლია მოიტანო მანამდე. ესეთი შეკითხვა მე მგონი ყოველას გაუჩნდება ყველა ტელემაყურებელს. დედამიწის შემოვლა გასაგებია, მოგზაურობა დედამიწის გარშემო, რატომ ფეხით? რატომ ესეთი გადაწყვეტილება? Yes, because my dream was no machine, no bicycle, no machine, just the human machine. So I thought it was very, very possible to use on foot the world. So we are on the way. არავითარი მანქანა, არავითარი მექანიკაო, ჩემი ოცნება იყო, ანუ ყოველგვარი ასე ვთქვათ, იგნორირება გაუკეთა ყველანაირ მექანიკურ მოწყობილობებს და მე ვარო ჩემი ასე ვთქვათ, მოგზაურობის მანქანაც და მოტორიც და გაწყვიტა რომ მხოლოდ ფეხით უნდა გაეკეთებინა, ესეთი იდეა ქონდა. ჟანმა მე ამ ჩვენი სიუჟეტის გადაღების პროცესში არაერთი საინტერესო ამბავი მომიყვა და სანამ დაიწყებდა საინტერესო ამბავი, აი როგორ დაიწყო მას საერთოდ, როგორ მივიდა ამ დასკვნამდე რომ ფეხით უნდა შემოიარა, ასე შორსაგვიყვა სამის ყველაფრის გადათარმა გადმოტანა მე მოგიყვებით და როდესაც დაახლოებით აი ეს 10 თვე რო ახსენა რომ 10 თვის წინ მიიღო გადაწყვეტილება, სულ დადიოდა ფეხი, დადიოდა და რაღაც ჯამთელობაზე დაიწყო ზრუნვა, მიდიოდა ერთი ქალაქი და რაღაც ახლომდებარე ქალაქში გადადიოდა, ფიქრობდა იმაზე, აი თქვა რამდენხანში ჩავალ თქვა მონრეალიდან ნიუ-იორკში, მონრეალში არის კანადაში თვითონ დაბადებული და აი თქვა რამდენხანში ჩავალ ნიუ-იორკში, გასაზრა მე რაღაც რუკები შეიძინა, საზრავდა რამდენ საათში რამდენ კილომეტრს გადის რაღაც და ძალიან დაინტერესდა მოკლედ აი რაც გადაადგილებებით და მე უცებ მივიდა იმ დასკვნამდე რომ პროვა საინტერესო რამდენი ფეხსაცმელი გამოიცვალა ამის განმავლობაში. Now 33. I have to find my 34 shoes now here. 34. 33 გამოიცვალა უკვე გაცვითა და 34 აქ უნდა შევიძინო. საბედნიეროდ საქართველოს მოხდა ჩვენი სტუმრის მარშრუტი. თუ იცოდა რაიმე საქართველოს შესახებ მანამდე, რა ინფორმაცია ჰქონდა? Not much. You know, really, I'm learning on the way.
I didn't go to school long time, so I am inside of big university now. I am learning and very interesting culture here. And ჩვენ ხედავთ როგორ შემოაბიჯა საქართველოში. საქართველოში პრობლემა არ ექნებოდა, მაგრამ სხვა ქვეყნებში ამ სავიზო პრობლემებს როგორ წვეტავს ხოლმე? About visa, how you do? Oh, only Libya. I didn't get the visa. For the rest, I was really lucky for the rest. Ай, მაგალითად, ლიბიაში პრობლემა ქონდა სერიოზული. Ну, ზოგიერთ ქვეყანას თქვა უნდა ცოტა უფრო ისეთ ლიბერალური დამოკიდებულება აქვს და არ უშლის ხელს, მაგრამ ზოგიერთი მაინდამაინც დიდი ინტერესი და ენთუზიაზმი აქვს. როგორ გაგრძელდება საქართველოსთან მარშრუტი? რა რა Hi, Trans Passport is clear. Was going to So I'm going to China by India. So it will be beautiful challenge to meet this culture and then I bought on Jumer Lejavasdan ertas. Come back home. ინდოეთი, ჩინეთი, იაპონია, მერე ავსტრალია, სამხრეთ ახალი ზელანდია და მერე გადაჭრის წყნარ ოკეანეს დაბრუნდება კანადაში და კანადიდან გადაჭრის თელ კანადას დასავლეთიდან აღმოსავლეთის მიმართულები ჩავამოყალიბებს. და მე ვიცი რომ ამოგზავრების შემდეგ ბატონი ჟანი აპირებს რომ დაწეროს წიგნი. მაინტერესებს საქართველოსზე რას დაწერს თუ იცის უკვე და ყველაზე მეტად რა დაამახსოვრდა ჩვენი ქვეყნიდან. Yeah. Oh yes, the food. And how the people, they are so lovely to receive foreign people. On the way, always people, welcome, sleep here, and food for you. This is beautiful value. Საოცარი კერძები, რა თქმა უნდა, ეს დაამახსოვრდება პირველ რიგში. ძალიან ბევრი ადამიანმა იზრუნა იმისათვის, რომ ქართული დეკატესები hospitality. Yeah. გაეცნო და რა თქმა უნდა, ის ადამიანები და რომლებიც მას გზაში ხვდებოდნენ, რომლებიც მას მასპინძლობდნენ, ქართულის თემართ მასპინძლობა, მოკლედ როგორც შეიძლება ითქვას, რომ ისევ თავის დონეზეა და საამაყოდ გვაქვს. და ქალები თუ მოეწონა ქართული? Oh, I'm sorry. I love my wife. And I have two children. And then, so she's a very good one. She's the strong one, lovely. And we are very together, even if we are far away. But yeah, the woman or man's here, as I told, very nice for me, yeah. ძალიან კარგები ხართ, მშვენიერები ხართ, მაგრამ ჩემი ცოლი ყველას მეშვენია. ერთადერთი და განუმეორებელი არის. ძალიან ძლიერი ქალიაო და ნუ ბუნებრივია, მართლა ძალიან ძლიერი ადამიანი უნდა იყოს, ახლა 12 წლით რო გაუშვას მეუღლე. So yeah, you know I had some big challenge as in Africa and I walked through where there was some lions, huh? ძალიან ბევრი კურიოზი შემთხვევაა და აფრიკაში იყო გასაკუთრებული რომებთან ქონდა ძალიან სერიოზული თავგადასავალი. The people they gave me some advice to cross if there is animals. ხალხი მერჩევდაო როგორ უნდა წავსულიყავი რაღაც გარკვეულ მონაკვეთებზეო. And they said if a lion attack it would be always a female because the female attack, not the male. The male are lazy. ხო, ნუ მე უნებოდე რომ ძალიან დიდი შანსია რომ თავს დაკისრო. თუ ისინი წამოვიდნენ, ნუ რა თქმა უნდა ხა ზუგომისგან ერთეულო. There is one thing to do. You find the stone, a big stone and you sit on the stone and you say bon appétit. დაჟდე ყვაზეო და უშიო გემრიელი სადი დიდი მამაც არ არის უსურამდა არმატებებს ისეთი რეკლამი ზურა რეკლამის შემდეგ კი ქრონიკა უახლესი ამბები გიორგი დაგემშვიდა ნახვამდის აღარ